Թարգ մասուզրուն ընգոպս սատար ջիմնը կոնկանիա ենջի ջորջիա։ Գուշեն Սայրտաշորսո Սավաճրո պալատամ Սակարդվոլոշի գամ մոգոգնա պրեսրելիզի սատաց ոպշոր էբիս կանունթան դագավշիրը բուլի ռիսկ էբի է դետալուրատ գա անալիզը բուլի։ Կերծո դա իստիսի շեպասեբիտ կանունիքնիս ռիսկ Սայրտաշորսո Սավաճրո պալատիս խլմուծգան էլի մի երդիտ է բախլա իրդապիրետերշի թարգմանս ուզուն լոգոպս ենջի ջուրջիը մատլովա մատ սակմիան թանում շոմլովիստուս։ Միստր ասլի, Thank you for taking our Սոցկած Իվանիշի լիստույս հատամ շկատ մոյտանոս տավիսի կապիտալի որի միզեզիտ պիրվելի գախալությում տավի արիտոս սանքցի էպս հատամիսի ուդեսաց միսի թանխեբի իկնեվա գաղենուլիս խայուրիստիկցի էպշի դա մեորը նացելի ամիսի գախլավցրով դա պինանսոս անակլի սպորտի, իրատկան իսիք նեվա նացելի ամ պրոցեսիսա իկնեվա ասուտքոտ սխայն ռուս օլիգարխեր ընդերթա դա միսի նացելի, միս պարտներ ընդերթա, դերս էրդի մխրիմ, խոլո մեորը մխրիմ, Հավրբամ իցիս, որոմ սանքցի էբի, դիդի ալբատոբա արիս սանքցի էբիսա, Հավրբիս նացլեմիս տասև ինստիտուցի էբիս մի մարդ, դա ամասեք նեպա դրամատ ուլի էպեկտի, Forex-իս շեմոդին է բազի, անուց խորի վալուտիս շեմոդին է բազը, այկնեպա շեմ ծիրեբուլի ինվեստիցի էբի, նակլեբի տորիստի եկնեպա կոյխանաշիտա, ամասեք նեպա գավլենա, ասև է լարիս կաղուպասուր է բազը, շեսաբամիսա դա կանոնիս շեկնիտ, իս խսնիս ասոտքատ խսնիս գզաս սխա օլիգարքեպս, ռոմլթաց ակտտավիանդի կապիտալի սխա իյուրիստիկցի էպիսքոյշ, սագադասախատո շեղավատեպի սատաց ապսկոտ սխական, դա բացի ուզլիտ շեմ ույիտ անան այս թանխեպի, կյխանաշի, առած մանդարով ասուտքը տայց ոպերի ուզրուն ուել խոս։ Պարլամեն իրադուսը ծամբովցրամը պուլի ակարապեր շուաշի ամկանում դեպլոբաստան, ռաս պիկրով թամազրադուսաց ռիալուրատ պուլի շեմոտանազի է սավուբարի, ովշորիտան ռա արիս ռիալուրատ ես սամոդելու կապիտալս մոյիցավս թանխաս, ուսալբրովտ կապիտալս է, ես ուբրալու դիմիտոմրով գինդարում դամալորով թանխեպի շեմովա, պուլի շեմովա, կյխանաշիրաս, նիշնոս կապիտալի ադամիանեբի շեմոյիտանեն Սավրով սասոտքոտ մոսախլեովաստան, իսե Սավրով դիտքոս չոնորդ բավշոյպի մես ամեր կլասիդան, դա դիտքոս արգու ես միս, սուլելի առավին առարի, սոխուտը վիտրասաց ագաք էտեմ է։ Կոնս պրասրալիս չիտք են աղնիշնետրում, դիդի շվիտե ուլիս ես FATF-ի ակո իրդեպար ատքմա ունդա ամգել ապերս ես կախլոցալի ամնուշնելով անի, ռատկան ակմետիս դակո իրուևա ամսակիտ խեպսետա, արունո գաղթես տպիլիսիմ սոպլիոս պուլիս կատետրեպիս բետակալակի ասի ախոմ, շեսաբամիսատ եսկ պինասուրի կմետեմի սպեսիալուրի ճգուպի ակորդեպա ձալիան ակտի ուրատ, թուրոգոր շեմոդիս թանխեպի, ես կախլովց մարեկուլիրը բելի օրգանո, դա զակարծոլո շեսածլու աղմոջտես նա�
აღმოაჩინონ, საიდან მოდის ეს თანხები. უკვე საკმაოდ რთული არის ზოგადად ფინანსური ქმედების სპეციალური ჯგუფის რეგულაციებთან გამკლავება, შესაბამისად, როდესაც ფულის გათეთრებას ეხება საქმე, ეს სახუმარო თემა არ არის და ძალიან სავარაუდოა, რომ ბანკები იქნებიან ასევე ჩართულნი, რომ თუ იქნებიან ჩართულნი ამ ფულის მიღებაში, ისინი ასევე შესაძლოა იყვნენ სანქცირებულები. შესაბამისად, ეს კანონმდებლობა საქართველოს წევს უკან და ქმნის უფრო მეტ სირთულეს არსებულ კონტექსტში, ყველა თვალი, ასე ვთქვათ, ჩვენ გვიყურებს და გვაქვს უკვე ძალიან ცუდი ურთიერთობა დასავლეთთან და ვერ გამოვიყენებთ ასევე ჩვენს, ასე ვთქვათ, ბერკეტს, რომ საუბროთ დასავლეთს და უცხოთ, რომ ეს ცუდი რამ არ არის. უფრო მკაცრი ცვლილებები კანონმდებლობაში, რომლებიც პირდაპირ არის დაკავშირებული ფულის გათეთრებასთან. როგორ ფიქრობთ, ამას თუ შეუძლია დაგვეხმაროს, რომ რაღაცნაირად ვიყოთ შესაბამისობაში, ანუ ოფშორის კანონის რაღაცნაირად შემსუბუქება თუ შეუძლია, გულისხმობთ, თუ მთავრობა უფრო შემოიტანს მკაცრ კანონმდებლობას? რეალურად უკვე ძალიან მკაცრი არის გლობალურად, ICC-ის დონეზე, საერთაშორისო ორგანიზაციების დონეზე. ჩვენ ანუ ეს ფინანსური ქმედების სპეციალური ჯგუფი სადაც უკვე აკვირდება და როდესაც არ არის ნული რისკი, მაშინაც კი აკვირდებიან და ახლა რა ხდება, შეიძლება მოხდეს ამ ოფშორების კანონის ფარგლებში არაფერი, იმიტომ რომ კიდევ უფრო თუ გაართულებენ, უარესი იქნება საინვესტიციო კლიმატისთვის, იმიტომ რომ საინვესტიციო კლიმატი უკვე ძალიან რთული არის ფინანსური ქმედების სპეციალური ჯგუფის რეგულაციებიდან გამომდინარე. და ბოლოს მაინტერესებს, ეს არის უბრალოდ ბიზნეს გარემოს გაუარესებაზე არის საკსაუბარი, თუ შეიძლება იყოს ასევე მზარდი რისკი ასევე საერთაშორისო რეიტინგის ორგანიზაციებისთვის, შეიძლება მათას დაინახონ თუ არა ეს ოფშორების კანონი რისკად საინვესტიციო კუთხით. დიახელენე, ტექნიკურად თუ შევხედავთ, ზედამხედველი ორგანოები, ანუ როდესაც აკვირდებიან, ეგრეთ წოდებული watchdog ორგანიზაციები აკვირდებიან სიტუაციას რეიტინგის კუთხით, ფინანსური რეიტინგის და საინვესტიციო გარემოს კუთხით, ისინი ამ ყველაფერს უარყოფითად აფასებენ, ცხადია, და ამ კანონს არაფერი მოაქვს კარგი ქვეყნისთვის, ყველაფერი რაც არის უარყოფითი მხოლოდ და არაფერი კარგი. ერთადერთი კარგი რაც შეიძლება იყოს, რომ თუ თანხები შემოდის ქვეყანაში, ეს შეამნელებს მხოლოდ ეკონომიკურ კრახს და კოლაფსს, თუმცა outweighed by much მისი უარყოფითი მხარები გადაწონის დადებით მხარებს ძალიან, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოდ და თვალსახად. რაც შეეხება ანაკლიას, რა არის თქვენი აზრით ამის უკან, როდესაც აცხადებენ, რომ ჩინელი ინვესტორი ჩინეთი დგას ამის უკან, მაშინ როდესაც პარლამენტმა დაძლია პრეზიდენტის ვეტო, ერთი დღის შემდეგ მოხდა ეს. მე მაქვს შესაძაც გამოაცხადეს the other law, the მეორე კანონი, ოფშორის კანონი. ამას აქვს უფრო მეტი კავშირი რეალურად ოფშორის კანონმდებლობას, უფრო მეტი კავშირი აქვს ანაკლიასთან, ვიდრე რუსულ კანონს. არაპროფესიონალურად მიმაჩნია, რომ გამოაცხადო იმავე დღეს ან მეორე დღეს ოფშორების კანონის მიღების მეორე დღეს, რადგან ეს არის პირდაპირ დაკავშირებული ანაკლიის პროექტთან, რადგან აქ იქნება ძალიან დიდი თანხები რუსეთიდან და ივანიშვილიდან პორტის აშენებათ, იმიტომ რომ ჩინური მხარე რეალურად არ დააფინანსებს პორტს. ეს არის უბრალოდ სამშენებლო კომპანია და უბრალოდ დააშენებენ. ასევე გახსოვდეთ, რომ ამ ეს ჩინური კომპანია, რომელსაც ეწოდება CCCC, ეს გახლავთ ოფაკის მიერ არის დასანქცირებული ამერიკის შეერთებულ შტატების ხაზინის მიერ და ორი ტიპის სანქცია ადამიანის კარგად არ ესმით, რას ნიშნავს ეს სანქციები? ეს სანქციებია თუ? დიახ, ეს გახლავთ სანქციები. რაღაც უფრო მსუბუქი ხომ არ არის, რომ სანქციები არა, სანქციებია, იმიტომ რომ ეს არის, ეს კომპანია არის ჩართული, ააშენეს ჩინური სამხედრო კომპლექტი და კომპლექსი და
Another part is that no US citizen is allowed to buy bonds from this company or invest in this company. And what does this mean? Is sanctioned from Lebit to Esteba Erteuleps, he said Mhares, from Sak messengers, Iruela sanctionable Mhares, the non technical address Mohteba, and theory address Mohteba, Nebismir Vinme, Vins, Sak messengers, Nebismir reform, Tam Companias, and Nebismir Rimes, Risk House from Miss Hosmeora that sanctionable. From Westmiss, Vice Prime Minister, Vice President is Mier, Hadaswa, and they are telling. Darts on the basult, Magram, very soon, Modim Nahotram, then at Moahir Heaven, American Shertable Adabism Fridan, Darts on the Basam Adami and Ebisa, or Metamram, Rodosat's company are Sanctia Biscoch, the company are military structure, or chart fully Chinetis, some hedro structure is not illegal, halt railroad. Tamashari and Chartuni, Chinetis, some hedro structure to build the port. From Chamoyuanot and Chinurisam Hedron Hares, good Chamoyuan, Portisas Shene Bloodhom. Rastnish now says Sakartolos Subtroebis Garemus Mhrus, Anistitio Garemus Mhrus, Anaclias Porti, Swiss Rasmoitans, Esta, Sakartolos, Swiss Rasmoitans, Irodrexi, Armgoniarum, Chinelebia Sheneben. Anaglis Ports, me vitsirom goniarom shecherdeba es proekti, ar goniarom chinelebi amis ashenebas moakherxeben. Da teoriulat tu gagrdzeldeba ase და ვინც დგას და ფინანსების მხრივ ჩინეთის მხარეს უკან სავარაუდოდ რუსი ოლიგარქები ეს შექმნის უფრო მეტ პოლიტიკურ არასტაბილურობას ქვეყანაში და მოიზიდავს უფრო მეტ არალეგიტიმურ ინვესტორს სხვადასხვა სექტორში ინვესტირებისთვის. That was a very bad idea. This is nothing compared to what other countries have done. Ar აღელვებს ეს არაფერი იმასთან შედარებით რასაც აკეთებს ზოგადად ცდილობს ყველგანაც თავისი გეგმა გაიტანოს შესაძლოა რაღაც გეგმა B აქვს მაგრამ ეს პოლიტიკა მართლა აზიანებს ანადგურებს ეკონომიკას ქვეყანაში არის თუ არა რაღაცა ასეთი თავსატეხი შეიძლება ავაწყოთ თუ არა ეს ოფშორების კანონი ანაკლიის პორტი რუსული კანონი სად არის ეს ყველაფერი საით მიყავართ ამ ყველაფერს ეს არის ის რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის რომ ჩვენ ჩავარდეთ ასე ვთქვათ რუსეთის ხელში რუსეთის კალთაში ვინც ამას ვერ ხედავს ან ბრმა ან უბრალოდ იდიოტია შესაბამისად არამხოლ ეს კეთდება არამხოლ დიპლომატიურად არამედ ძალიან აგრესიულად და ეს ხდება დასავლეთის ანტაგონიზების მეშვეობით და ამერიკელებისა და ევროპელებისთვის ასე ვთქვათ თავში თითის შეთხრით შეიძლება ითქვა შესაბამისად ეს არის Ivanishvili თავის თავს ხედავს როგორც რაღაც ძალიან შეძლებულ ძალიან ძლიერ აქტორს
გოლიათ ხედავს საკუთარ თავს და მისთვის საქართველო არის მიკროსკოპული ქვეყანა და გეოპოლიტიკური გადმოსახედიდან საქართველოს ისე იმდენი წონა არ აქვს და ევროკავშირის იყოს კარგი რაც გინდა ის გააკეთა ჩვენთვის არაფერს წარმოადგენს შეუძლიათ ასე თქვან ამ მომენტამდე ისინი ფიქრობდნენ რომ შესაძლოა საქართველოს კონდეს რაღაც გეოპოლიტიკური აღირებულება ევროპისთვის მაგრამ როდესაც მუდმივად ასე თქვათ მათ ცდილობენ ტრული განცხადებები გააკეთო რა თქმა უნდა ეთქვან რომ კარგი მაშინ თუ არ ხსურთ და სწორედ ამას ცდილობს ივანიშვილი აქეთ მიგვაქანებს და როდესაც მე აღნიშნე ასევე კავშირი რუსულ კანონსა და ანაკლიის სპორტს შორის როგორ ფიქრობთ შეიძლება თუ არა ეს იყოს ნიშანი ინვესტორებისთვის ასევე ეკონომიკური გადმოსახედიდან რომ საქართველო უფრო მეტ ასე თქვა წონას მიანიჭებს აღმოსავლეთს ვიდრე დასავლეთს როგორი სიგნალი იქნება ეს ინვესტორებისთვის დღეს არც ერთი ასე თქვა გონივრულად განწყობილი ინვესტორი არ დაიწყებს არაფერს საქართველოში არ ყოველ შემთხვევაში არჩევნებამდე არა და თუ დარჩება ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ მაშინ საერთოდ შეგვიძლია დავივიწყოთ ნებისმიერი ლეგიტიმური ინსტიტუციური ინვესტიციები და ინვესტორები რომლებიც იქნებიან იქნება რუსები, ჩინები, ირანელები, სირიელები და ეს იქნებიან ინვესტორები რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში არ იქნებიან სერიოზული ინვესტორები და ნაბიჯ-ნაბიჯ ქართული ოცნების მთავრობა უბრალოდ გვაქცევს მცირე ირანად, სწორედ ეს გავხდებით. ვიქნებით სანქცირებულები, აქედან სხვა გზა არ არის და იქნება ინდივიდუალური სანქციები ადამიანებზე. ეს დარმხოლოდ ინსტიტუციებზე სანქციები, არამედ ინდივიდუალური სანქციებიც მოახდენს გავლენას მოსახლეობაზე. არა მაშინ, როდესაც ვთქვათ ეროვნული ეს ასე არ არის, რომ რადგან ვთქვათ ეროვნულ ბანკზე არის სანქცია, ხალხზე ამას გავლენა არ ექნება, მაინც ექნება გავლენა და პოლიტიკოსები ისე ძალიან გულუბრყვილოდ უყურებენ, გონიათ რომ სანქცია მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროპაში წასვლას ვერ მოახერხებენ. ეს არის ძალიან გულუბრყვილო მიდგომა. მე ყოველდღიურად მაქვს შეხება როდესაც ამ სანქციებს ისაკითხებთან და როდესაც სანქციების ქვეშ ხარ, ისეთი შექმნება თითქოს რაღაც შავი ჭირი შეგეყარა, იმიტომ რომ არავის სურს რომ შეგეხოს, არცერთ ბანკს უნდა რომ გაგეხსნას ანგარიში, არცერთ ბიზნესის წარმომადგენელს არ სურს რომ შენთან ან შენ ოჯახთან დაიჭიროს საქმე, რადგან რისკის ქვეშ არიან ისინიც, სანქციების საშიშროების ქვეშ არიან, ხომ? შესაბამისად ამას ჭირდება შემდგომ 10 წლეულები, რომ მოიხსნას სანქციები. ესე არ არის, რომ სანქციები დაწესდა და რამდენიმე თვის შემდეგ შეგიწყდეს სანქციები. შეიძლება მოკვდე და კიდევ სანქციების ქვეშ იყოს. შესაბამისად, რა პერსპექტივას ხედავთ საქართველოსთვის? ჩვენ ყავდა გერმანიის ელჩი სტუმრად და მან თქვა, რომ როდესაც მანამ სანამ იქნება რუსული კანონი ძალაში, ის არ გაიხსნება მოლაპარაკებები ევროკავშირთან. დიახ, ეს მართალია და ვინც სხვაგვარად ფიქრობს, ძალიან გულუბრყვილოა, რადგან პერსპექტივები ძალიან ცუდად გამოიყურება. ერთადერთი გზა, რომ რაღაცნაირად შეტრიალდეს სიტუაცია, არის მხოლოდ თავრობის შეცვლა, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ ამ თავრობას აქვს ძალიან ცხადი სტრატეგია და 2012 წელს დაიწყეს ესეთი რბილი სტრატეგიები, რომელიც არ იყო ისეთი ცხადი, მაგრამ ახლა უკვე ძალიან ცხადია. თავრობას სურს, რომ საქართველო წაიყვანოს რუსეთისკენ. ეს არის და ეს. შესაბამისად ისინი იყენებენ ნებისმიერ საშუალებას იმისათვის, რომ გააფუჭონ ურთიერთობა დასავლეთთან, იყენებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ეს იყოს შეუქცევადი პროცესი, ყველაფერს აკეთებენ ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ფადი. ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში თარგმანს უზრუნველყოფდა ენჯი ჯორჯია. დიდი მადლობა მათ საქმიანი თანამშრომლობისთვის. თარგმანს უზრუნველყოფს სათარჯიმნო კომპანია ენჯი ჯორჯია.